დილა მშვიდობისა საქართველო როგორც ყოველთვის. მშვიდობიანი დილა მოგცეთ ღმერთმა, დღეს რა თქმა უნდა, მით უმეტეს ესეთი დღეა, დაბა. თბილისი განთავისუფლდა ცარიელი დავა. ამაზეა ნათქვამი კარგია. ნეტა ყოველდღე არჩევნები იყოს. საქვაბე. <laughs> სასტუმრო კომპლექსის რა ვიცი, რანაირად არ გაგეცინოს ადამიანს. აი ესეთი სახით უნდა გქონდეს, ხო, ჯერ სახურავზე შემოდებული, რა ვიცი. იქ გაზმომსახურე კომპანიებსაც გეხებათ, რა ვიცი, ნორმებს და სტანდარტებს რო იცავთ, ანუ ასე უნდა გქონდეს ყველაფერი შიტი, მრიცხველის ქვემოთ, რატომაც არა და ესეთი აკონწიალებული კაბელები, ნუ ყველაფერი ეგრე გამოტანილი და მთავარი ლიფტი. ლიფტთან საქვაბეს რა ესაქმება, არ ვიცი რა ნორმატივაა ეს. ხო? ბოილერი ერთი 30 ჯერ გაკეთებულია უკვე, მაგრამ მოგუდუები, შეფუთუები კიდე გაკეთებული აქვს, რატომაც არა, ფული როცა ფულის კეთება არის მთავარი, ხო, რა თქმა უნდა, ესეც ერთი 10 ჯერ გაკეთებულია უკვე, რა, მთავარი ნონსენსი ესაა, მაგარია. ეს შევიდა, ეგრეთ წოდებული, ხო, ხვიაში. არა, გამოსულ ხვიაში ეტყობა რო არ დაიცალოს, დაკეტილი არის, რა თუნდა. ნუ, ცხელი წყალი გავაცხელეთ პორცია-პორციებით. ანუ ერთი კაჩიკარიც უნდა მივუშინოთ. ერთი 30 ჯერ უკვე ნასვარკიცაა კიდე. რა იყო რა გაგვიჭირდა ამისთანო? ხო, სასტუმროს. რა, რო ესეთი სახით დაგვჭირდება ეს, ეს ყველაფერი. რა, სტაციონარული ქვაბი. გუგუნებს და ყველა, რა ვიცი, ყველა კუთხე კუნჯულიდან გაზდისო ამაზეა ნათქვამი. ვაი, ღმერთო შენი სახელი სჭირი მე. რა, მე რა ვიცი. რატო კაცო, რატო ხარ კრიტიკულიო რა? აბა რანაირი იქნება? რა, ასეთ რაღაცებს რო დაინახავ, კრიტიკული არ იქნები რა. რა ყველაფერი ეს ფეხებზე გკიდიათ. რა, და მარტო ფულის გადაკეთებაზე გვხართ გადასულები.